Alo. გამარჯობათ გოგონი. იცით საქმე არ მაქვს არაფერი და შეიძლება რომ გეღლაბუცოთ? შეიძლება? მადლობთ, მაშინ აი ვიწყებ. Алло! გოგონი, აბანო, ა? აბა ტიტველი მექისების ხმაური რატო ისვის? ნანია ბორანია! რაიმო, შოლო, რაგაცინე, ჭიქი. არაფერი, ბიჭო, უსაქმურათა ვარ და რაღაცეებით ერთობი. მართლა, ესე იგი შენ მოგეწონება ჩემი იდეა. ახალი დღე, ახალი იდეებით იწყება შონზო. აბა, რა იდეა მითხარი? ბიჭო, რა იდეა და აბა მითხარი შენ მე? რა არის საუკეთესო წამალი უსაქმურობისაგან? არ ვიცი? მუშაობა, ბიჭო. ახალი სამსახური მოვიგონე, ახალი სამსახური, შენ ზურა ასე უსაქმურად არ ვიარო. რა სამსახური? გეტყვი ახლა, ბალიღამ ზვიოსაც და ისაც ვეთქვი, და სად არის ზვიო? აბაზანაში. აბაზანაში? ზვიო, ზვიკონტროშა, ზვიკონკული. გამოდი. რა გინდა, ბიჭო, აბაზანაში შეიძლება არ მისაო, ისე რა ქვია, ბანაობდიო. არაცა ბანაობდი, უბრალოდ ას ვიწმინდაობდი. ბიჭო, მისმინე, სათქმელი მაქვს, ერთი ძალიან მაგარი იდეა მომივიდა, მაგრამ მოიცა ანისაც დაუძახოთ ბარიღამ. ანიუტა. Аннаида! Анюта! Аннаида! Садари. Габрчу. Ну, сугуна, мачо. Кыра, ორივე იყავით აბაზანაში ერთად? А, და მხოლოდ მე ვიყავი შონზო. Э, ამ ჩუმჩუმელებს უყურე, ბიჭო, აბა ზვიო რა სად იყოს, რა დაკეთებდა იქ? მიჭრიტინებდა, რა საკეთებდა. ჩუტი დიდი დაიდა და ესე მშვიდობიან არა მო მაგას აუ ზიო ხოცა უთხარი ხო ძალიან მაგრად მიბანდი ხელს აუ ბიჯო ანის არა მაგარი ტიტველი ხელებია შენ რაი უსაქმური ყობილდა რა კარგი მისმინეთ ბიჭო თქვენ იმიტომ შეკრიბეთ მე ალექსანდრე მაგალიშვილმა ფოტოლია ბიჭმა რომ ერთი საინტერესო ამბავი გითხრა ძალიან კარგი იდეა მომიმინდა უნდა გავხსნათ სამსაფური და ეს სამსახური იქნება ტელევიზია, ანუ ტელევიზია უნდა გავხსნა, ბიჭო, გაიგე და მერე პოპულარობა, პატივისცემა, ფული, ყველაფერი, რეკლამები, ყველაფერი შემოგვივა. და კარგად ვიცხოვრეთ. რამდე დაარქვა? რა და ყარამანყანთელის ორი. რა გინდა მისამართიც ხელს გვიწყობს ორი ძალიან ბევრი ტელევიზიის სახელწოდებაში ფიგურირებს. და კაია რა, ორი ხო ასე რა, ცუდია, რა ვიცი. მე ძალიან დიდ თანხებთან რო არის დაკავშირებული, არ იცი? გინდა სიხშირის ყიდვა, აპარატურა, ეგ პერსონალის შეგროვება, ძალიან ბევრი რამე გჭირდება. გააქვს მაგდანი ფული? ვიცოდი მაგას რო იყოდი. კარგი, არ გავხსნა ტელევიზია, გავხსნა სტუდია, რა პრობლემა? რა რა სტუდია, ბიჭო, სტუდიას გავხსნით, ყველა ჩვენ გააცემებს დავამზადეთ და ტელევიზიებს მივყიდით. გამიგე? მერე ძმაო, მაგას რა ნაკლები ნიჭი უნდა მაგ სტუდიის გახსნა? აუ, ქართულ ტელევიზიებში ეგ პრობლემა არ არის რა შონზო. რა ნიჭი, რის ნიჭი, ბიჭო, ჩაწერე და გაუშვი რა. მართალია, ბიჭო, ეხლა როგორ დავიჭირო ამ ხელასოფლებელ მაგას მე ერთი გადაცემა ვერ გავაკეთო ეხლა. აი, ჯიგარია. ძალიან უაზროდ მეჩვენება ეგ იდეა, მე პირადად. ხო და თუ არ გინდა, ნუ გინდა ძმაო, ჩვენ გავაკეთებთ გადაცემა და გვექნება ბევრი ფული, არა? ჭიგარი ხარ ძმებო, მეგობრებო. ვიცხებთ საქმეს. მობილიზაცია, სრული მობილიზაცია. ჩვენ ახლა ვიშლებით, ყველანი გავდივართ ჩვენ ოთახებში, რაღაც პროექტებს, რაღაც გადაცემებს ვიგონებთ, ჩამოწერთ, გამიგე და მე ერთ საათში ვიკრიბებით აქ. და ანი, მოიცა, ანი შენ თუ არ გინდა, შენ აქ იყავი, ან რავი, გაიარ გამოიარე ერთ საათში მოდი და ჩვენი ვერსიები შეაფასავთ. როგორია? დავა ბიჭო. აბა თქვენ იცით. ელა ვარსკვლავებო. გავიდა ერთი საათი, დროა ჩამაგაროთ გადაცემები. ელა ვარსკვლავებო. მოდი ვარ, ბანჩი. აუ, ანიუტა, ანიუტა. ვარსკვლა ბიტონები. მინდა იყოს ხო? აუ, მე დავიწყებ რა ზურათ, მაგარი რაღაც მოვიდა. მართლა? აი, დაიწყოს, დაიწყოს. დაი, ჩვენ მომიცინეთ. ო, როგორც ყურადღებით მისმინეთ. მო, მიდი აბა. ადრე რო იყო გადაცემა იგახსოვთ ტელევიზიაში აი ეს პოეზიის ხუთით. ეგა ხო აღარ გადის. აღარ გადის მიჯო, ხახსა კიდე მოენატრა ეგეთი გადაცემა, ვაფშე პოეზიაზე ლაპარაკი მოენატრა და ამიტომ მე გადავწყვიტე რომ აღვადგინო ეს გადაცემა. აი და რას დაარქვა გადაცემას? რას დაარქვა? პოეზიის ხუთი წუთი ვაზრა შეეცა ორი. ორი რატო? ორი რა ხარ? რა რა საჭიროა შეთანხმები ტელევიზიაში ორიო კაჩავს? აი, დაი, გასაგებია, მაგრამ ლექსებს ვინ წაიკითხავ? შენ წაიკითხავ? მე წავიკითხავ, ბიჭო, თასულ ახალ ლექსებს წავიკითხავ. თანაი, ჩემ დაწერილ ლექსებს. შენ ლექსებს აწერ? აბა, სხვას არ ასვაკეთებ კიდე. ისე მართალია. მოიცა, მოიცა, კაცო, ეხა შენ დაწერილ ლექსებს უ წაიკითხავ, მაგისთვის საჭირო ერთი გადაცემა და თანაც პოეზიის სამი წუთი. ნეიბორია! ნეიბორია! არა,
ბეჯე ჰაი ყმაეცა რაგაცინე ბეჯე დავინიშნე რო იძმაო და დავიკითხე და 47 წუთი გამოდის ლექსი ო ბაჭო რა გინდა ძმაო იყვალა მიდი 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 ერთი მაინც აგვიდის დაიკითხო და მიდი მიდი მაშასე ლექსია ზაზა ლექსია ზაზა ისმე ისმე ჩემა ძროხა მითხრა ზვიო ნუღან წელი მორჩავსიო მე უთხარი ჩემ ძროხასა გაჩეთორი ვეტყვე ხარსა აუ ძალიან მაგარია ზაზა რასქვეში აუ რა დებილია ზაზა იქით და გვერდზე ამ ლექს რო წერდი მაშინა აა გასაგები ძალიან კარგია ძალიან კარგი იდეა ზვიო მარა აი რა მაინტერესებს იცი აი ამ სულ ძროხებზე ხარებზე თივაზე კალოშზე რო წერო ცოტა მოსაბეზრებელი არის რატომ იცი სხვა რაღაცებზეც ვაკ რა ერთად მართლა ო აი წაიკითხე აი მაგალითად აა, აგერა. ლექსი არაძროხული. ისმენ? ჩემი ეზოს გარეკანთან ჭიშკარს როცა გასცილდები, დგანან ავტოინსპექციის რიჟა პოლიციელები. არა, ბიჭო. კარგია, კარგია, ბიჭო, მაგრამ რა არის, წინ? აი შენ ლექსებს აკლია გრძნობები. გრძნობები აკლია, ანუ აი სიხმარულზე უნდა იყოს ლექსი გამიგები. ნებაზე, ქალზე, რაღაც მაღალ ხელოვნებაზე ხო? ეე ბიჭო, ქალებს გინდა ძმო უაგერა, აჰა. აჰა. ლექსი მანდილოსნური. ო. გოგონებო, ლამაზებო, თქვენსკენ გამირბის თვალი, მაგრამ თქვენისე მიყურებ თითქოს ამათ თქვენი ვალი. ჰა? რომ არიან? კაი, კაი. ძალიან მაგარია. ოჩა, ოჩა. ძალიან მაგარია. რომელიღაც ტელევიზიაში მიიტანე და აუცილებლად მიიღებენ მათ პროექტებს. და გიდი რა? მიიღებენ. აჰა. აბა შენ ამოიფე. ეგ არის რა. მო, შანსო, აბა შენ შენი დგან მოიწოდე. აჰა. მოდი ძმო, გითუნგო ვარენას. აჰა. ესე იგი. მე მოვიფიქრე ესეთი რაღაცა. ისმენალე, ხო? ხო, ისმენ. ჩვენ აბაზანაში უნდა დავამონტაჟოთ. ხო, ჩვენთან აბაზანაში უნდა დავამონტაჟოთ. ფარული კამერა. ხო. გადავიღოთ როგორ ბანაოს ტიტული ანი გიუტერი და მე გავუშვათ ბუდარიაში. მივყიდოთ ბუდარიას. იგი გარიღა. იქ ხამაკია რომ ბუდარია მახაში გამამბას. აი მარტო ეგ მაკეკი. რატომ რა ცუდი იდეა მე აღებულ თანხას შონზო გაგი. ი რა ხივარს მოგცემ. ჩემო კარგო, მე ბუდარია ვერასდროს ვერ გამამბას თავის მახაში. ეგ გაიმასოვე. შენ შეესთავაზე ტელევიზიებს რა შონზო და ტელევიზია ბუდარია შეესთავაზე. ბოლო-ბოლო ბუდარია თუ არა იღებს რეალიტი TV ხომ მოიცა? არა, კარგად ვიფიქრიათ ბიჭო. ვაი არა გინდა. შენ რა მოიფიქრე? მე? ხო. ო, დადგა ჩემი დრო. მოდი, გაჩვენე ბიჭო. და უთმე არ მომე. აა. ჩემო მეგობრებო. ხო. მეგობარო, შონზო. ხო, მისმენ. მე მოვიფიქრე განცხადებების წაკითხვა. ოღონდ ხატულად. ჩემი მსახიობური ნიჭიც ამის საშუალებას მაძლევს. რა? ხატულად, ავიგე თქო, განცხადებს. რანაირად გეტყვი, ახლა გადაცდა ნამოვიწერე რამოდენიმე განცხადება. ხო. და განახეთ რა, როგორ უნდა წავიკითხო. ეთერში ვძივარ, ესე წარმოვიდგინე. კადრში კადრი წარმოვიდგინე, ესე მოჭრილი. ხო. ვძივარ და ხატულად კითხულ განახლებს, აი? ეს ვიცით? გვარ მაღალი ფერა. ახალგაზრდული გამბედაობი და წვეტიანი ტვინით დახუნძული ახალგაზრდა. რომელსაც სულ მალე 23 წელი მოუკაკუნე. გეცებ შენ 18-დან 47 წლამდე მანდილოსანს, რომელიც ჩემთან ერთად პატიოსნებას და სინატიფეს გაიზიარებს. სუკნები და მელოდები ნუ გამომეხმაურებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 2718, ხოლო ბოლო 4 ციფს არ დავასახელებ, რომ არ დარეკოთ და არ იმაიმოთ. ბიჭო, ორიგინალური კი არის, მაგრამ დამარა. აუ შენ იდეას მაინც ჯობია. მე მეტი გააგზელებ ბიჭო, გააგზელე. გამადლობ ძვიო, აი კიდევ ერთი განცხადება. ნაცვლი! როთახიან ბინას ვარკეთილში, შვიდოთახიანზე ვაკეში. ოღონდ თუ ძალიან შემეხვეწებით, ფულს დამიმატებთ, ლოღაზე მაკოცებთ და იავნანასე მიმღერებთ. მკერდზე ჰელადოს ამომასვირინგებინებთ და სირაქლემას დამიკლავთ. რა ვიცი, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ გული კარგი არის. ბიჭო, რომე ტელევიზიაში მივიდა, ხა? მეც, ბიჭო. 200-ში ხوار მივიდა. დებილი არ არის ხა? რა 200-ში, ბიჭო, მაგ მასხრებთან ეზე სერიოზულ პროექტს მივიდა. მაგალი ხანდა. ნათალი ხარ შანსო. ჯერ ყვებიან ბაბუა ჩემის დროინდელ ანეკდოტებს. ო. ვერი კენო რო არის გადაცემა, იცით უყურებთ ხოლმე? ირაკლის აღინა. დედა, ნუ ესე კი. იცით რა უაზროა? მე, აიღოთ შალვა რამიშვილი.
ამბიციური კვერცხი რო შეხედე. ხო, საერთოდ. იმ გადაცემაში საჭირო ორი წამყვანი. რომელ გადაცემაში? დებატებში. მეორე წამყვანი ყავს მაგას? მეორე ყავს. ყავს, მაგრამ არ ჩანს ხოლმე. არა, ის გადო ძეგლია იქ. მე მე. არა, არის არსებობს. აი ერთადერთი საკაიფო მუსკულების სერიალი. მაგას უყურე. რაი, რაი. მუსკულები რო არ, კი, სერიალია. ისა დებატები კაი გაგახსენდა. ასე თუ ისე მაინც სერიოზული გადაცემა. ესე იგი შეუძლიათ სერიოზული გადაცემის გაკეთებას. მე რა შევთავაზოთ ჩვენს? ბიჭო, კი შევთავაზოთ, მაგრამ აი შალვაზე როგორ გავიდეთ? აბა ბიჭო, თან ნაცნობით არის ყველაფერი ხო იცი? ბიჭო, ვიცნობდეთ მაინც შალვას, რა ჩვენს გადაცემას მოუყვებოდით და აი ის დახი მოეწონეთ. ყველა მეგავაგებ, ვენ აი ფიქრეთ მანამდე იქნებ შალვას როგორ მე დაუკავშირდეთ ბიჭო? ბიჭო, მე ვიცნობ, მე მგონი შალვას ბიძის დას. გამარჯობთ გენცო. მე ბინის კიროვის თავაზე გახლავართ. აი აქ სადღაც მე მგონი ბინა საკირავე, მგონი საერთოდ ამ ბინას აქვს, არა? არა, არა. არა. არა, არა. კარგით, კარგით უკაცრავად. არა, უშავს, არა უშავს. არა უშავს რა ბონდიში. ე, ჯიგა, მოიცა, მოიცა, მოდი აქა, მოდი. მოდი აქა. მოდი. ის არის. აქირავებენ, ჩემი ძმაკაცი აქირავებს აქ ახლომო. აჰა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეხო გითხარით? აქირავებენ მეთქი. ნომერი თუ შეიძლება? ა ტელეფონის ნომერი გითხარით? დიახ, დიახ. 2 2 63 63 ზეო ეგარ 263 ეგარი ხო, ოსიაურში ცხოვრობ ჩემი ძმაკაცი, იქ აქირავებს ვინაც. არა, გენაცვალე, ოსიაურში არა, აქ სადმე ახლოს შორს რომ არ წავიდე, არ არაქირავებენ ბინას? მოსიაური ახლოს არ არის რა. 23. კარგად ზანდებოდეთ, გაახურეს. ვერგა უგი ამ ქალაქლებს ავერაფერიე. მოდი, მოდი ზვი. მიიღო რა დაბორია. რა ვინ იყო ბიჭო, პრობლემა გადავთვიდეთ. აბა, თურმე შონზო იცნობს შალვა რამიშვილის ბიძის დას. გადაურეკა, გაიგო 202-ის ოფისის ან მდებარეობს. ახლა მოვკიდოთ ჩვენ პროექტზე, წელი წავიდეთ და მოუყვეთ ჩვენი იდეები. ოფისი დაიწროთ. სადარია ნამდვილ ხანს? შეიძლება გადაღებაზე იყვნენ უკვე. ალბათ მიიღეს და გადაღებაზე იქნებიან, ხო? ალო. ალო. ისმენ? ალო, თქვა. ვიგები იყვნენ ჩემთან. რაცხა სამსახურში მოწყობას აღნიშნავდნენ, ხო იცენე? უი, მართლა? რა კარგი, ესე იგი მიიღეს ტელევიზიაში, არა? ხო, მაგრამ რა იყო იცი? ცოტათ ეხლა მოწყენილები არიან. მათი პროექტები თუ უწურებიათ და სხვა გადაცემაში გოტოუღიათ. ხო და, გამოდი, გადახედი კიბეებზე, განეშილი მთვრალები არიან და ატაგორდე რა იქნება. ერეულო ნამეტანი. უი, ტომპრს მე მგონი მოვიდნენ, იცი? გავაღებ, ხო, კაი. მადლობა. რა ახლა ჯერ გავგეთ? ეს ჯობია ჩემ ლექსებსა. აუ! მე არ ვიყო ტინკი ვინკი. თუ ყველა ტელევიზია არ გადავწვა. ბიჭო! ო! ეს რა მაგადრეს, ბიჭო? ხელურების დიდოსთან. ფოცხვერიებიც რა მაგადრეს, ბიჭო, მაგრამ. ძმებო, ხო, ერთი რამე დაიმახსოვრე. თქვენი ალეკო ვენი ალე ვენი ჯიგალი ვენი ჯიგა ახალ იდეას მოიგონე ახალს მოიგონე აქვს ბრიჯო მოიგონებს ეე ეე ლალა აი შეგეთა გიმუძები რა გიმუძები გამარჯობათ. კაი, არა ვიცი, ჩერება. შევარებული, გამარჯობა.